კი ბატონო, იყო ფიზიკური ზეწოლა. კი ბატონო, შეეხე. გარეთ უნდა გამოსვლა ხარ, ეხებიან ფიზიკურად, შიგნით უნდა შეშვლა ხარ და აღიხედავთ რომ ფიზიკურად ეხებიან. შიგნით არიან თანამშრომლები, რომელთაც არაძლევენ ტერიტორიის დატოვების უფლებას, ასევე გარეთაც არიან თანამშრომლები, ვისაც არაძლევენ შიგნით მოხვედრის საშუალებას. აი ეს არის და ეს. არანაირ კომენტარს არ იძლევიან. ეხლა მოვედით ზუსტად არ ვიცით რომელი უწყება შეგვიძლია კრიმინალური პოლიცია არის კრიმინალური პოლიციას რა შეხება აქ საერთოდ რა შეფასება უნდა მისცე ჩვენ ბატონო ამას ის გრძელდება ის რაც 8 წლის მანძილზე ხდება ჩვენ ქვეყანაში ზალადობა შანტაჟი კერძო საკუთრების ჩამორთვა შეჭრა ბევრი რამე არის ასე ვთქვათ გავგებარი პირველ რიგში მაინტერესებს რატომ არის პოლიცია შესული ელიტ-ბურჯში? რა არის ამის სამართლებრივი საფუძველი? ახლა ამ წუთას მოვედი და შევეცდები რომ გავერკვიო. მას შემდეგ რაც გავერკვიო, აუცილებლად მოგცემთ კომენტარს ყველას. თუმცა შემიძლია წინასწარ გითხრათ რომ ამ ბოლო დროს ყველა ასე ვთქვათ დესტაბილიზაციის გამომწვევი ფაქტი დაკავშირებულია სწორედ ხელისუფლებასთან და მის თვითნებობასთან. მე კარგად მახსოვს კიბერხალვაშის სატრანსპორტო კომპანიებთან დაკავშირებული გარემოებები, რადგანაც მგონია რომ ეს ძალიან ახლოს არის ამასთან. თუმცა არ მინდა მოვლენებს გაუსწრო და პირველ რიგში შევეცდები რომ სამართლებრივი საფუძვლები ოფიციალურად მოვიკლე თუ რა შეიძლება. ვინ მომიწონა? ვინ? კამერა. აი მინე ხო მართალი ხარ? აი ნახეთ. რა დღეში ვარ და? ეს თქვენი სახლია, თქვენი ეზოა? დიახ, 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 თქვენი ეზო. ხედავთ რა დღეში ვარ? ა? ხო, მოსახლეობას უნდა იცავდეთ და მოსახლეობის ეზოში ესე ყოფნა რამდენი კანონიერია. მოსახლეობის ინტერესებს გათვალისწინებით ვაკეთებთ ყველაფერს. მოსახლეობის ინტერესია რომ თქვენ აქ იყოს ეზოში? შეშემოგებლებ რა შეიძლება. პრობლემა გამოუშვი კიდე რა, მას რა დაურეკე მას. გამოუშვი. რაფაქციელი და შეგინე არ უშვებ და რა აღარ ვერ ვიცი. ვინ არის ფაქციელი რო გიცა სულ ეს. ფელი შეფარათ მას. აშულო. ბატონო. ბატონო. ვიცი, ვიცი, ვიცი და ყურადღებით იყავ და თქვა დიყავ. და რა ხდება ის ხარ ორიოში? რა დონგობა? აა, ეგ ისე რა? რა გინდა ფაერსკლუბო? რა გინდა ფაერსკლუბო? არ შეიძლება ლუ. რას მიყურებ? არ შეიძლება? შეიძლება თუ არ შეიძლება? გონდა თქვენი ინფორმაციით რა ფაქტი არის დაწყებული გამოძიება? არ ვიცით. შემოვიდნენ დაკეტეს კარები და გარეთ აღუშვებენ არავის. რამდენი ხანია? 15 წუთია ზუსტად. თანამშრომლებსაც არ უშვებენ გარეთ. არავის, აბსოლუტურად არავის. პრობლემა მაქვს ოჯახში და არ მიშვებენ გარეთ. და რა ხდება ეს?
შეიძლება მე რო გავიდე? რატო? რა დოკუმენტაცია? რა დოკუმენტაცია წარმოადგენს? არ ვიცი, არაფერს არ მეუბნები. გამომძიებელი აგეთ ნიკო. გარეთ მინდა გასვლა შეიძლება? გესმის? ოჯახური პრობლემა გქონდა წავიდეს სახლში. არ შეიძლება. რბინგის რო არ შეიძლება? შე რა კანონში წერია ოჯახური პრობლემების გამო გარეთ არ გავშვა ადამიანი? საერთოდ ციხეში ხო არა ვარ? მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედება ჩატარება მიგან შეგინდა დაკავება. საჩიკი შიგინი ვარ და გარეთ მინდა გამოშვა. შიგინი თქვენთან მეორე გასასვლელთან. რომელი მეორე გასასვლელი? აქედან გავდივარ. არ შეიძლება. ვინ გითხრათ? ვინ გითხრათ? რომელმა გითხრათ? გვარის სახელი არა აქვს. სახელი გვარი აქვს. ბატონო. ვიცი ყველგანა სახელებს და წარიო ვიცი. ვი? და ვისახლებსი არის რა ხდება ხოლმე გიფრაკიდან და სადაც მონტაჟი მიმდინარეობს ყველგან შევიდა საქართველოს მასშტაბით თუ კი საქართველოს მასშტაბით დაყადაყების შესახებ მოდის გაიგე ამტენების და მონტაჟებელი ამტენების დაყადაყება ახლა გავიგეთ ახლა თვითონ ეძახიან ვისაც გამიშვირე ცუდი რა გამიშვირე გესმის რატო ვერ გამომიშვი? შეიძლება და შენ მომიგვარო ჩემ ოჯახურ პრობლემას, ხო? კი, რა გვარის ახლა მიხარ, ვინახარ? გარეთ ვერ გამომიშვი. ვინახარ? ვერ ჩიგნებს. ვინახარ? გასწორმოდი, შენ წარმოადგენ ამის საერთოდ ვინახარ? გესმის? ვინახარ? გასწორო. ვინ ზამდები? პოლიციის ოფიცერი. ვინ? პოლიციის ოფიცერი. სახელი გვარი აქვს. მითხარ ვინ ზამდები? რატო არ მომშვი გარეთ? მიმდინარეობ შეგინ საგანგებო და რა გვიმზადებით ჩატარება? ვინ მზადებით? არ შეიძლება. ვის დავალებით დაგეთეთ თქვენ? რა სახე საგამოძიებო ყოველდღეზე საუბარ შეგინ რა გიქრა? რა თქმა უნდა. რაღაც. ყველა. დარეს ნაცხებო კარი. კარი არ დააღებინე. აი დაღამისი 10 წუთი ესე 15-20 წუთი არა შემოვიდნენ. რამდენი თანია? 20 წუთი არა შემოვიდნენ. რა სიტყვა? არ ვიცი და აღარ უნდა შემოხვიდე და ვсё, არ მიშვებენ შიგნით, არ მიშვებენ გარეთ. რაღაცა უნდა ნახოთ, უნდა ვიღაცა არ ვიცი, არ მიშვებენ შიგნით. კრიმინალურია თუ რაღაც არის, მე არ ვიცი. ადამიანი არ უნდა გაუშვოს, თავის სამსახურში რომ შევიდეს, მე ეგეთი რამე არ მინახია. შიგნითაც არა, ესენი კი არ მიშვებენ შიგნით, ყოფილა კი არ მიშვებენ. არ უნდა შეხვდეს, კი ნაღამ კაცი ნაოპერაციები იყო და კი ნაღამ იმ დონამდე არ მიიყვანეს, რომ კაცი თუდად გახდეს. გახდა უფრო სწორად ბოდიში. ესენი არაო, დაინახეს ხელგან ის ჩაკეტეს იქიდანაც აქედანაც. ამდენი თანამშრომელი იქნება ეს. ბევრი მე მგონი ერთი 15-20 კაცი მაინც იქნება. იქნება. უცბად შეიჭერნენ, უცბად. ჩემი საზრით პოლიტიკურად ისინი აპირებენ რომ ერთგვარად ამოგვაგდონ ამ პოლიტიკური კალაპოტიდან, პოლიტიკური ჩარჩოებიდან და ცოტა უფრო სხვა მოქმედებებზე გადავიდეს თვითონ საზოგადოება. მე მინდა მათ უთხრა და შევპირდე რომ ამას ისინი ვერ მიაღწევენ. ჩვენ ბოლომდე ვრჩებით ერთგული იმ პრინციპისა, რომ მხოლოდ არჩევნებით ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ამის შანსი სააკაშვება უნდა მიცეს საკუთარ ხალხს. დღეს ხელისუფლებას არანაირი სხვა ბედნიერი აღარ დარჩენია ხელისუფლების შესანარჩუნებლად, ვიდრე ტერორი, ვიდრე დაშინება, წართმევა, დაკაჩაღება. ეს ძალიან კარგი ახსენს. იმიტომ რომ ალბათ ყველა სხვა რესურსი ამოწურა საზოგადოებასთან საუბრის, ხალხთან ურთიერთობის.
ზე არ ველოდით ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ყველა ის რეკომენდაცია გავითვალისწინეთ, რომელიც მოგმართა კონტროლის პალატამ, გავითვალისწინეთ ასევე სასამართლოს ექსპერტიზის ბიუროს რეკომენდაციების და უფრო და უფრო ამის შემდეგ მიუხედავად ისა თვით რომ ჩვენი ბიზნეს მაგრამ ჩვენ ვახორციელებთ ამ მონტაჟებს იყოს საკმაოდ კომერციული. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გადავაჩეთ ეს ბიზნესმა საერთაშორისო აუტორ კომპანიას შესასწავლად, მიუხედავად ამისა მაინც ამ პერიოდისათვის დავიწყეთ მათ მიერ მოცემული რეკომენდაციების საფუძველზე მონტაჟების განახლება. ჩვენ გადავაკეთეთ კორექტირება მოახდინეთ ჩვენ ბიზნესმაში, შევცვალეთ ხელშეკრულება, ხელშეკრულების პირობები და მხოლოდ მხოლოდ ამის შემდეგ როგორც მათი მოთხოვნა იყო კომერციული ყოფილიყო, მაშინაც კომერციული იყო, თუმცა ახლა მათი რეკომენდაციების საფუძველზე გაკეთებული კორექტირების შემდეგ დავიწყეთ მონტაჟები. კომპანიამ შეიმუშავა ასე ვთქვათ ახალი გეგმა, რათა გადასულიყო ახალ ფინანსურ გათვლებზე ახალი პროექტი და ცვლილება განხორციელდა შემდეგნაირად. პროექტი იყო 10 წელზე გათვლილი 12 თვიანი საშეღავათო პერიოდის შემდეგ ყოველ მომდევნო თვეზე მომხმარებელი უკვე იხდიდა 4 ლარს. მიუხედავად იმისა, რომ ეს გეგმა დადასტურდა რამდენიმე აუდიტისა და ექსპერტის მიერ, რომ იყო მომგებიანი, ჩვენ ველოდებით გადავაგზავნეთ ჩვენი ბიზნეს გეგმა საერთაშორისო აუდიტორულ ფირმებში, ველოდებით ასევე მათ დასკვნებს. მანამ სანამ მოხდება აი ამ დასკვნების წარმოდგენა, რაც მოგეხსენებათ გარკვეულ პერიოდს მოიცავს, მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ შეგვეცვალა სარეკომენდაციო წერილიდან გამომდინარე ბიზნეს პროექტი დროებით. რაც შეეხება ახლა ამ ცვლილებას, ცვლილება განხორციელდა შემდეგნაირად: 10 წელი შემცირდა 6 წელზე, 12 თვიანი საშეღავათო პერიოდი დარჩა და 12 თვის შემდეგ მომხმარებელი უკვე იხდის თვეში 4 ლარს, ნაცვლად 5.50 ლარს. ეზოში ჩაგზანდები რა. ეზოში. არადგინე ბატონო და ორდენი და მაშინ იქნება რაღი კანონია იყო არა სანამ ორდენს არ დაუკეთ არა ორდენი იქნება ჩვენ შემოსა ჩვენ ტერიტორია Thank you.
პოლიციან აგირე კაცო და ხან სიმოგი ხარ. რა ძალიან ხარ, არ შეიძლება რანის გადაგება დაფერდები გულისკარ. ორდენი წარმიძინეთ, ორდენი მოაქვს. თქვენ რა შეგვიძლია ჩვენ არის. ძალიან რამე დამზადეთ, რატომ დაგამზადეთ? რა გესურთ. ეს იყო ვიდეო მასალა, რომელიც ასახავდა თუ როგორ აღასრულებენ სამართალ დამცავები თბილისში, ქობულეთში, ასევე სამტრედიაში, თელავსა და ყვარელში, საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც უნდა დაყადაღდეს გლობალ ტვის მფლობელობაში არსებული ჯერ ისევ დაუმონტაჟებელი სატელიტური თეფშები, თუმცა საქალაქო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას მოსამართლის ხელმოწერაც კი არ ერთვის. და ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება, რომ სამართალ დამცავები ასევე შევიდნენ ლანჩხუთში, გლობალ ტვის საწყობში, შეკვეცილში არსებული გლობალ ტვის საწყობი პოლიციამ დაყადაღების მიზნით სპეციალური ლინტებით შემოღობა. როგორც საწყობის დაცვის თანამშრომლები განმარტავენ, პოლიცია დაახლოებით დღის მეორე ნახევარში შევიდა ტერიტორიაზე და დაიწყო საწყობების დალუქვა. როგორც ადგილზე მისულ ჟურნალისტებს განუცხადეს, პოლიციის ტერიტორიაზე მისული არის სასამართლო განჩინების აღსასრულებლად, თუმცა მოთხოვნისას მათ ორდერი არ წარუდგენიათ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თუ როგორ განვითარდა დღეს პროცესები. თავდაპირველად დღის პირველ ნახევარში გავრცელდა საქართველოს მთავარი პროკურატურის განცხადება. ამ განცხადების მიხედვით პროკურატურა აღნიშნავდა, რომ კონტროლის პალატის არაერთი მიმართვის მიუხედავად, გლობალ ტვიმ არ შეასრულა მოთხოვნა და ის ისევ განაგრძობდა კონკრეტული სუბიექტის ხარდაჭერის პირობით რეგიონებში სატელიტური ანტენების დამონტაჟების პროცესს. როგორც პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ეწერა, ეს ქმედება მათი აზრით შეიცავდა დანაშაულის გარკვეულ ნიშნებს, ამიტომ ისინი იწყებდნენ გამოძიებას და გამოძიების დასრულებამდე იღებდნენ გადაწყვეტილებას გლობალ ტვის კუთვნილი ჯერ ისევ დაუმონტაჟებელი სატელიტური ანტენების დაყადაღების შესახებ. აი ამ განცხადების გავრცელებიდან მალევე, დაახლოებით საღამოს 5-ის ნახევრისთვის, ჯერ სამართალდამცველები შევიდნენ ელიტ-ბურჯში. ელიტ-ბურჯში, იმიტომ რომ როგორც ამ კომპანიის იურისტი განმარტავს, ამ გლობალ კონსალტექს აღნიშნულ ტერიტორიაზე ნაქირავები აქვს სასაწყობო მეურნეობა, სადაც როგორც ადვოკატი აღნიშნავს, ის სატელიტური ანტენები არის ისი დაყადაღებაც იყო გადაწყვეტილი. ამის შემდეგ უკვე სამართალდამცველები გამოჩნდნენ სამტრედის, ქობულეთის, აგრეთვე თელავის ოფისებში და დაიწყეს საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება. სამართალდამცველები ჯერ გლობალ ტვის ოფისებში ისევ რჩებიან. ჩვენ ახლა რეკლამაზე